გამარჯობათ ხალხო, როგორც იქნა, კეთილები დაბრუნდნენ YouTube-ზე და აშკარად აღარ მოგვიწევს ხოლმე ლოდინი, როდის დადებენ ვიდეოს, ეკითხვებიც აღარ იქნება და ძალიან გამიხარდა ბიჭების დაბრუნება რა, მაგრად გამისტორდა. არა უშავს თუ ის გეგმები არ წავიდა კარგად, რაც მთავარია დაბრუნდნენ და დიდი იმედი მაქვს, რომ თან კარგად დაბრუნდნენ გამართულები. დავაი, დავეშვით. ახლა გამარჯობა. დავაი. ა მოვტვიკინდით სიმონ, ა ჩემი დედა. რა ხელა კორპუსი არის სიმონ, ერთად არის ყველაფერი ბრა. ე გო იმა შენ. რამდენი დავხარჯე ძმაკაცო ამ ყველაფერში ფული რამდენი გექნია? ტარიელ ძმაკაცო შენ გაფაროა ხა ჰედშოტების იმო. ე გატაკუა რა არა ძმა სიმონ. სადაც ძმაკაცზე ტეხავს ჰედშოტების ჩაბარება და ვიღაცებზე კაია ის. ჩემი მამეცი ძმა რაც არის დამიპატიე და ჩამიწყვე ჩემ მანქანაში. ბანკზე მაქვს შენთან ეს შენი ის არის ხო? გავანიევებ ძმაკაცო. დაჯექი და ბიჭო, რა კაი რაღაცა მეიფიქრე ეს კარტი გადახდა შენი არ მაკიდეს. რა მაგარი არის? შენ გათირებული, მოდი, 1-2 წლის მე იფიქრე, შენ არ იცი. ნუ ის რა მობაილი. ტოპე? აა ეს ის გოგოა. ჯიგარი. ბიჭო. ჰა, გისმენ გაგანიკა. მითხარი პირადი ნომერი სიმონ. რა? არა, ვიცი, ჩემი დედა რა მოვიცი 59. სად ვნახე რა, მეხადავები? მერე. 60. იასნი, რავი, გოგონა. იმდენი მილიონი კილომეტრი მაშოვებს, რა, ისე დამაჯერებლად მითხარი საქართველოში ხო არ ხარ? კიდეღამ დავიჯერეთ. აა ის ყურსასმენებით ლაპარაკობს, ეხლა მივხვდი. ჩინეთს ვარ გამოშორებული რა, გოგონა, რა, რა ვიცი. რავი, მე მანდ რა გინდოდა? აა, იასნი. რავი, საშოპინგოდ თუ ხარ, თუ გინდა რამდენიმე ათასს დაგირიცხავ და ისეთი კუპალნიკები იყიდე, სასაუბიზნესო გამოგვადგება, ხო? საბიზნესო რო გამოგვადგება. მოდი მე ახლა იცი რას ვიზავ, ჩემ ბიზნესებს და ყველაფერს მივატოვებ და წამოვალ შენთან თუ არა, რავი ახლა ახალგაზრდა გოგოს ცოდვა არ მინდა, რომ გულზე დავიდო. გესიზმრები და გელანდები და აბა აღარ არის დადიც. გაქვს გოგონა, მიდი აბა შენიც კაცნი. მე მაჩაჩო ხარ. ჩემი დედა ძმა. რა? ჩვენ სანმე სიმონ ოქროსფერთმებიანი ხუჭიჭა გოგო შეხვდა სანმე სიმონ. ბევრი ძმაკაცო, ბევრი ყველგან სიმონ მაგენი და სადანა შეშვიდას რა ვიცი ჩემი რა ბიჭო. კაროჩე დაგირიცხე ის გული ძმაკაცო სიმონ და აღარ იყო სამ კვირაში მაინც არ იყო სიმონ ტანჯულას სიგარეტი დამითრე, კასტეტი დამითრე, წვენები წამამიღე ჩემი ნენა არ ვატირე სიმონ. რა იყო ბიჭო, რამ გადარია, რამ გადაგრია თამაზე შუჩა რიცხვაზე რო ხარ. ჩემი მაგ მე ვეშვი რა ჩემ ბიზნესზე ფული შენ გაჭირე. მე რა გინდა ჩაგირიცხე ფული თქო შენი წილი ჩაგირიცხე ჩემი დედა არ ვატირე ტარიელად ყემალაძეზე ბრატ მართლა პროჩე ხო არ გონი ვარ შენ ჩემ ალაზე. ვის ჩაუვიწყე? ვის და ტარიელად ყემალაძეზე არ ხარ ბრატ თუ ტოპე უნდა დაეწერო სიგანა ბანკში. მე ჩამირიცხე ფული. ხო ჩემ შენი წილი ჩაგირიცხე ხო ჩემ. მიდი ნახე რას რა იყო. ჩაგირიცხე ძმაკაცო შენი იყოს მშვიდობაში მე გიხმარებ. გინდა სასაცაო და ხაჩი მაგ მოლენდა გინდა. რა იყო შენ ჩემ. ეი მართლა ჩემ მართლა ჩაგერიცხებოდა ბრატ. 10000 ლარი 10000 ლარი მაგ ჯარიმა 10000 ლარი გამაკეტებია იმის ხულის ვიღოსი არ გადაგიხდია შენ ჩემ ის ვიღოსი არ გადაგიხდია. მე ხა გავგიჟდები. ნუ მაგაცო აუ რა იდიოტია. ნახე ახლა, არ იმეტო არ მოგისმენ რომ ახლა იმას მეუბნები რომ მეზობელს არ ითვალისწინება და პატივს არ ცემაო, მაგრამ მოდის ეს შენი მეუღლე ყოველდღე და მეუბნება რომ ნუ ის 100 გრამი და მალე 100 გრამი იარაღი ყოველ დილას კაცი ის ნუგზარი არ იმაშვება იმას აღარ ძალიან ნიჭიერი კაცი. წამლად ინახავს კაცი. ხა ნახა იმას როგორ გაატასავა? ტანჯული საერთოდ ეს იმიტომ იმას საკნა რომ დედაო მეზობლებს ერთ პატივი რა უნდა ვიშოვო ჩვენი ახლა აქანა აი სამეზობლოში იმაში ჩემ ფულის შორობის გოგია და დაგირიყნდეთ ნუგზარი! შეციგანო შენ და მეთრე გარდიანი და მეთრე გარდიანი შესაძლოა და მეთრე გარდიანი რა ხდება რა რა არის რა არის ხო. შამპანი უშვა. რომ მასულიყო რომელიმე ერთი ახალი მეზობელი და ფული რო გადაეხადა. ხო? აბა რას უსვამ შენ ხო? აჭმაო, აგერ არ არის 6 ლარი. აა და ჩემო მეხსენე ხო შეიძლება. შენ თუ კაი კაცი ხარ, 6 ლარს რატომ აძლევ? მამაზე 7.5 ასაღებ ბაში რო იმაშვები შენ და ხო? ჩემი მანქანით ამოგავს. ეხლა გავგიჟდები. მე ვაკ შენ თუ კაი კაცი ხარ, მომეცი 7.5 ასაღებ ბაცში რატო იყო? აუ. სახლში აკეთებ და რა იყო ლიზა? აქამდე ამოტანაში ლარ ნახევარს ვუმატებ. სინდისიც კაი საქონელი. სინდისი კი არა, შენ ხარ საქონელი, შენ ხარ სასაქონელო შენ. სად აგდია შენი დაქალი ლუიზა? სპარტაკის სახლში არის და. ვალერი არ ვიცი, შეიძლება კლდეზეც იყოს გადამკვდარი იმნაირი ამბავით ემართა ნუგზარი. სამი არიან ოჯახში და ორი ხმა უღია. რა ფერო? პატივცემულობას არავის არ შეუძს. რა ფერო? სამი არიან ოჯახში და ორი ხმა. რას ლაპარაკობ კაცო? აბა. ვინ გაუბედა ვალერს რომ რომელმა ერთაგანმა არ მიცა კაცო? რა მეცემა ნუგზარი? რა იყო? რომელი ეტყვის მაგას ახლა რომელი მამიდა ეტყვის ხმა არ მოგეციო. რატო ეჭღანევებთ? ვის ვეჭღანავები კაცო? 26 წელიწადია გოგო. კაცი, ბოდიში მომითხოვე იმას. წვალობთ ვინ არ ჩავრიე რომ იდა ლოცვილი არავინ მიცა ჩუმა და მაგას ხმას ვინ მიცემს ხმა მაგას შენ. არა, შენ არ არა, მაშინ შენ სავით საყვარლებში ირბეს ახლა აი. კაი, ნუგზარი არ გედეირო, კარგი, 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 კარგი. კარგი, ნუ მეც კაი ის ვარ, რა მინდა რა სიშლე კაც ნერვებს. დაურეკი ახლა მაგას. ხო. ამოათრია აქანა. მაგი თუ არის ჩემი ძმა კაცი იყოს ჩემი ძმა კაცი. არის კაცო, თუ ეჭღანევები და თუ აღარ კაცად აღარ გინდათ გემეთქარ და. ვერ დამიცოლა. დიახ. დიახ, არა, არა, აქ ვდგავარ მთელი ღამე, არავინ მოსულა. როგორ თუ არავინ მოსულა? საწყობი დაიცალაო და ტვირთი სად წავიდა? დაიცა ელიზბარი მირეკავს. ხო ელიზბარ? სად გარეთ აწყვია? მერე შენ სად იყავი? ბიჭო, აგერ ვარ, თქო სიმონ რა შემჭამე ბოლო ჩემი დედა არ ვადირე. რა შემი ძმა კაცო? 140 ლარი დარჩა. არ არსებობს რა რაღაცა შეცდომა არის უაჭო. შეხა ბიჭო, შეხა ბუნები შეცდომა შენ ნაპოზვა, შეხა. 140 ლარად რა ვიყიდო? ამას გადაურიცხა 140 ლარი. ლუიზა ბიცოლა! მოდი ბაწვა, მოდი, მოდი, ბაწვა კოკროჭინაი. აბა რაზე გამოგაგზანეს? დედამ, ერთი შუქი მინდაო. ლარი უნდა ბაწვა. ახლავე, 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 აბა, აბა, ახლავე. და რა კარგი. გამამართვი ასე და დადიკოს უთხარი რომ ნატურას ელექტროენერგია ანთებს ხო და ადამიანს ჭკუა გონება ითქო. მე მქრო ჩვენს კიდე გადმევიდე ჩვენ მხარე. ლიზა! რა გინდა? ახლა მე ვიკითხე ვიღაცის დედის სახიდაცია. კაი ხო, კაი, ნუ გზარი, წადი, წადი ბაწვა და ესე რა ქვია? თუ არ გაანათოს, ასე ვუთხარი, გზაში დამივარ და თქო. და იცი თუ არ გაანათოს უთხარი რომ გზაში დამივარდაო, რა დამპალია. ხო და დადიკოს ისეც გადააცი რომ აქ რომ მაგზანი 100 მეტრი გზა იდგანი ციცინოსთან თქო. ლუიზა პიცორას 4.5 აქ არის შაქარი თქო. კაი წადი ბაწვა. ღმერთო გააკოტრე ციცინოს მაღაზიაში რო დასწავლა მთელი უკვარი თავისი უშნო ენით. საქონელი. ლუი გოგო მაგა ციცინოზე გამახსენე მეთქი რა იმას გადავიტანოთ ეს ამდენი შო და გული მიკვდება რომ არავინ ყიდულობს. ერთი პაჩკა გოდო ვუტანოთ 10 ცალიანი და გამოვართოთ ერთი სამი ცალი კიდე მაგის ჭკუაც ვატი. არ მისმენდი რას ვლაპარაკობ შესაქონელო. არა, ბოდიში მომითხოვე და არ მაინტერესებს. ესენი არ გადამიყო რომ მე უნდა ჩავაბარო, აბა შენ არ გაინტერესებს მაგნაირი რაღაცები? მაგას მე ვაბარებ, შენ ჯართი ჩააბარე შესაქონელო. ჯართს რომ მოვართო არა ჯართს მაგა გამევიტან პირველ შენ საკერავ მანქანას. საქონ. რო იცოდე. ესე ტანჯული უნდა ჩააბაროს. ბანკის დირექტორი მევიდოს ტელეფონთან ჩემი დედა არ ვატირე ჩემი ძმა კაცის სწრემლებს არ შეგარჩენთ არა რა გინდა? ერთი წუთი შეგალოსია შენი მაგი კი არა მილიონზე არ იტირებს მაგ ხო უთხრა ისინი. ნახე დაქალო მილიარდზე აიტირებს. ნახე დაქალო. ჩემო დაიკო ჩვენი საუბარი ხო იწერება? ხო ჩაწერონ ძალიან კარგი წერტილი მძიმითი ჩემი დედა არ ვატირე. ნახე რა ხდება დაქალო სიმონ. ჩავრიცხეთ სიმონ 8400 ლარი. შეგვერიცხა სიმონ 140 ლარი. 8350 ლარი და 140 ლარი დარჩა ლარი, ხო და დარჩა 140 ლარი ანგარიში რომ შევედი ჩიგნითკენ. ხო რა ა? აა ის სა სა. სასწაული კაცია, ივერა ლეგენდა. რა კარგი გვიგვის. გვიშველა. კაროჩე, აქამდე მოდით ტოპია დავისაუბროთ. იმ ფულს არავინ დაგიბრუნებთ, მაგრამ დე ვისაუბროთ შენი რა მიდის ესე. ჯიგერი. ჯიგარი. გამარჯობა ჩემო ბიზნეს პარტნიორო. ნუ შფოთავთ, არა. ნახეთ რა ხდება ზოგადად არა ჩემო კაცო, არა, ეგ ყველაფერი დროებით გავიასნებით ჩვენ ყველანაირად, ჩვენი ტოპტანჯი კომპანია ყველანაირად აგიხსნით, თქვენ რა მოხდა და რანაირად. რა უნდა გაიასნდეს? თქვენ ვის აბობლებთ ბიჭო? ტვირთი გარეთ რამ დაგატოვებინათ. დროზე ამოდით ეხლა და ერთი თეთრი არ მოაკლდეს იმ თანხას, რაც ჩაგირიცხეთ. გასაგებია? ტანჯულე მოგიკითხათ. კი, გავიასნდებით ყველანაირად. კი. რა? გაქვთ? ჰა? რა ია ჩემო? გედეგვენძლა ძმა. გედეგვენძლა. გედეგვენძლა. რა ლამაზია ჭირა თუ რა? ეს რა მაგრად ასრულებს ეს კაცი. დაინახე ვალერ მეგობარო. ეს არის საქმე. ეს არის ოჯახი. ეს არის ადამიანობა და ქართველობა. თუ ვკიდებთ ხელს საქმეს, მოვკიდოთ ბოლომდე. ამის შუაში გაჩერება არ შეიძლება. ჯერ არავის გაუჩერებია და ჩვენც ნუ გავაჩერებთ. საქმე თუ გინდა, არის ეს. ივატა. ეს არის საქმე. თორემ მე არ ამ საქმეს მე თუ გამეწყო, მე ამას არ გავაჩერებ ხო ძმო. არა ძმო. მე მეორე თამაშს არ დავუბრუნდებ, შაშ, ამაზე საუბარი ზედმეტია. თორემ მომადგები მერე რომელიმე ერთ თაგას მე ამ ბაჭია და მე გეტყვი რა ითქო. ნო. ეს ტრაკანი არ უნდა დარჩეს ტრაკანად. მოდი მომითხოვე და. ამიდიც რო ამ საქმისკენ არის მიდრეკილი. აბა ბიჭო. ნუ იხლი ჭამე ბიჭო. 1200 ლარი, რა 1200 ლარი, რა იყო შვილო მე უთხარი, მაგი შაშა არ ოქრუალი ბოლა-ბოლა მე უთხარი. ნუგო შენ ოქრო მოსადანია ბიჭო, შაშას აქვს ბრილიანტის ფასი, ოპა. მერე ბრილიანტის ფასი თუ გეგნე მოკიდე რომელიმე ნაპოვნს ხელი და მე იყვანე ქალი რომ დაღლიჭინო. იქნება ეგეც იქნება. აბა აგერ თუ არ და რომელიმე გადაუბელე კარალიო კიდე ლეღვე რომელიმე მიყვარდეს მაინც მურაპატები კამბოთი დასანახავად მესისხება მაგის და ხემალი კატაბელეგე შესაქონელო კაცო შენ. მაგ ტყემლით არახი უნდა გამოღვე რა. მე დაარსვე თვალი იქნება არ მეისხეს გაისა და მოგიკითხე. ჯვარი წერია არ მეისხეს. ახლა ბაჭი ასე რა ვარი მანქანა იყიდა დედას მისტერ ჯიპი დედას მარკალაია. არ ცალია მაგისთვის. ჯერ ბადი. მაგ იგი რა. ის მეორეს ბოშ მივავნე ბიჭო ახი შესაძლოა მეთქი ახლა სანამ მე მაგ გამოვარჩი სამხიდე. ჩემ ბოშ მანქანით ხო არ წევიდეს ხო მამიკო რო დაურეგე. გამარჯობა. მილიონებზე არის საუბარი. მე ვუთხარი მამიკო მილიონები კი არა ლარიანი არ მინდა. ჩვენგან ჩვენ 16 მეტრა მანქანა ისე და სამოვატრიალე. ვინ არის მე იყვანე გოგო. ახლა მაინც ხვდი არ ახ და რისი მეშინია. მობრძანდით. უცოდ გამეიღურე მე. კაი, მორჩის ლუქოს რა იყო შეჩემა? ბიჭო, აქტივი რა თქვა, იქ ჯერ იქ წეხანაც ღლიჩ ვიღაცა კაცი ეღუნები ვინ ბიჭო, ტოპი, შენც მომბოს, ბიჭო, მაგარი იდეა მაგ შეჩემა. ბიჭო, ბაქარა და თენგია ვნახო შეჩემა და გვეტყვია ყველაფერს და გვაკვალიანებენ ბრატ. შენ გაჭირო არ არის ამ ბიჭო, ნამდვილად კინოში ხდება ბიჭო, კინო იცი რა, ტელევიზორი კაიგია. რა იყო რა არავინ არ არსებობს, არ არის ნამდვილი ჩემო მიამიტო ძმაკაცო, რა იყო ნეტა შენ ფული მოგცა და მე უფრო მეტი ზიმ. ნეტა შენ ფული. ბაჭკანა ბაზარს გაუმარჯოს. ელა შენ ჩემო შეგ ხო არ ჰალო. რა შვილო არ ვიცი ნუ გზარი Entschuldigung, wissen Sie, wer ist კაცხისვეტი? An der Schule. Wer sind Deutsche? კაცხის კაცხელი აღარ მყავს ბაჭიაშვილო და შვეტი ვალერ არის. მოდი გერმანულად ვლაპარაკობ. Die Deutsche Demokratische Republik liegt im Zentrum Europas. მომწონდა. მოდი მოდი შვილო, მოდი. მავიდა ეს მინუტი კიდე ახლა. საიდან მოატრიე? მოაფარე თუ არ მიტყვია. რა 80-იანი ჩანთა და 90-იანი ჩანთით არიან. რა ძაღლებს მე ვიპარავდი ბიჭო, არის ძაღლებს რომ მეშენია ჩემი დედა არ ვატირე ბიჭო. თან მაგ დღეს პორტში ვიყავი ბრა. კაროჩე სიმონ, მე ახლა ამ ამაზზე პიროვნება ცხოვრებაში 1000 წელიწადი არ დაუდგები აი თავდებში, მაგრამ მაგ დღეს ნამდვილად ფოთში ვიყავი, ოპტენი აქ რაღაცებს. ვიყავი თქო ბრატ, ვაძე ეს შენი ფოტორობოტები არ არის? რა მაგრამ გავში ჩემ ვინ დახატა ეს ბიჭო? ვინ დახატა და ვისაც ძაღლები მოპარე იმან. აუ, აქ მιμპარია თქო ჩემი დედა არ ვატირე ბრატ, ერთი წლიდან მეშენია ძაღლები 45 ჯერ ვყავართ დაკმენილი და მაგ ცოფის საცრები გაკეთებული ბრატ. გაძრე. არა, მაგრამ გატაფია გაძრე. დეინე. არ ვარ მე შენ ჩემ ამ ხელაშლამი სად მაქვს სახეზე მე ეს? შენ არ ხარ შეგაჭირვებული. ვინ არის გაჭირვებული რა? კაროჩე სიმონ, სამართლებრივ თემაში მაინტერესებს, თუ რა შენ არც არაფერს კითხავდი 100 წელიწადი ძმა. კონტრაქტორსო კონტრაქტი დოუღიოს, სიმონ, რა ხდება მაგ შემთხვევაში? რა ხდება და გაყიდიან სტამბოლის ბაზარზე. ოკეი, ოკეი. შენ რა შვები ძმა კაცო სიმონ, რამდენი ხანი არ გამორჩენ ხო ხარ, მაგრამ მე მენეტრი ძმა მიკა სიმონ. რა ვიცი რას ვშვები? რა? რას ვაკეთებ საერთოდ? როგორ? სად ვცხოვრობ? თბილისში. აქე თქვენ დაგდევთ? იქეთ კიდე მოვლენებს ვეძევ ყოველ მეორე დღეს. ვინ სჭირდება მოვლენი ბრა? ოთარა დაბრუნდა. უაპა! ჩემი დედა მაგრამ აი მაგ დაბრუნებას. რატო რა მათაში ჩემ? ჩავარდნილია ვერც ჭამს, ვერც სვავს, ვერც ლაპარაკობს. რა პონტში შეჩე? რა პონტშია თურქეთში დაცხრილეს. ხადაობს. სასწაულებრივად არის გადარჩენილი. შენ მეცოდა რაღაც პონჩის. ხო, რაღაც პონტში ხო. თუ არა. კაი, კაი, წევიდეთ. ჭკვიანად იყავით. და მამიკითხე რაღაც რა? თუ არა. კაი, კაი, წევიდეთ. ჭკვიანად იყავით. და მამი პონჩის. ხო, რაღაც პონტში ხო. თუ არა. კაი, კაი, წევიდეთ. ჭკვიანად იყავით. და მამიკითხე. თუ არა, თუ მო მამულმა მოგიკითხა. დიდი სიძულვილი სერი. სერი. ე წამოვნახოთ ეს შენი იგივე ვიდეოლი შენ ჩემმა თუ ვიღაცა აუ რა კაი სერიაა. აუ ძლივს ის სერია გაიჩნდა, იმენა რაც სასწორობს. შენც მომბოს ვიცი. ეგრე რა, აი დაბრუნება მომწონს. გუსურიები რაფერ მეიპარე შენ არ მიპარია თქო ძაღლიშვილი ვიყო ბრატ თუ ძაღლები მე მეპაროს ბრატ. მოდი აი რა მე ფონის მირე ვიბროზე ხო. ხო საყვარელო ლამაზო. ხო. ხო, ხო. არა, მომისმინე, ახლა ვერაფრით ვერ ვეტყვი ნუ გზარის. კაცის საქმეს ადგე და ადამიანი ვარ მეც მეუხერხულება. სტუმრები ყავს იმიდან, რა ქვია, გერმანიიდან ჩამოსული. არ ვიცი ფერგედან არიან თუ გედერიდან არიან, მე მგონი ზუსტად კი არ ვიცი. გერგედან, გედერან. ხო. არა. გოგო და ბიჭი არის, კაცო, გოგო და ბიჭი არის. არა, რატო და ესე შეაფუჭე. ხო, არა, საშიში არაფერი არ არის. ლუიზაც აქანა არის, კაცო და. არა, ხათუნა, აგერა და მოკითხვა ოჯახს, მამიკითხა თქვენები. მოკითხვა ოჯახსო, მოკითხვაო, ხო. ხო. მე ძალიან მიყვარს და ძალიან ვაფასებო და. მე არის, ხო და ხო, ძალიან მიყვარს, და ძალიან გიждდება შენც მე მგონი თქვენ უნდა idakალოთ მერე მოვა მაგისი დრო. არა, სხვანაირ, არა, მადა შენ მადე ცოლმა რო არ ვიდაქალოთ. შენ პასუხს. და დააყენე და საფელს, ა. დავაყენე, აბა რას უძამ ახლა რა ნელა ხელი არ დაიწვა კაც ნელა შენი შეგაწუხე ახლა მე შენ რა მოწრუა ხე. კი. ნახე ძმა, სიმონ, არ გინდა მაგი ფარატინა ფუცელი, სიმონ, მე მოგიყვები ყველაფერს რაფერი იყო. თავიდან დავიწყოთ იქიდან ხო აზე ხარ. ჩვენ გვაქვს გადაზმნითი კომპანია ტოპ ტანჯის ძმა, რომელიც კვალიფიკაციური ადამიანები ყველანაირ ხელსაწყოებით ყველანაირად ოპერირებთ ამ სიტუაციაში. ნახე ახლა აქ დაწერია ძმა. მივედით თუ არა ძმა იმ. რა საწყობი ძმა, საწყობი გვეუბნება ტიპი რომ მიფიქსირებს პირველ სიტყვასო. აქედან ეს ყველაფერი უნდა გევიდოს. რაზეა საუბარი, პირველი სიტყვა დავაფიქსირე და იმახსოვრე რატომ მე შევიბეჭდით გონებაში. ახლა მე და ჩემო დედამ რა ვქენით ძმა. იქიდან ყველანაირად ყველაფერი ერთად ვერ გადავქონა სხვა პუნქტში, მაგრამ მთავარი რაც გვითხრა კასპი მეუბნება გარეთ უნდა გევიდესო. გევიტანე ძმა, მაგრამ ოდნავ მაშორებით დავალაგით იქ. იქიდან გამომდინარე რომ მე და ჩემი ბრატი ნანახი გვქონა ყველაფერი სიმონ, არანაირი წვიმა ძმა პირში წაეკავა. ქარიც აიყო, ხო ესე მე ვთქვი ხეს მე ვიმართავ რაღაცასო, ამ ყველაფერს მე გედევიტან ძმა. ახლა რა ხდება? ეს კაცს რაც გვითხრა ძმა, ეს ყველაფერი შეიცალა ზუსტად და მევიდა ეს ყველაფერი გარეთ. რა გვეშველება ძმა? დაგერხათ. ზუსტად ვიყოთ მეკიბობში და ენაღე ბრატ. ზუსტად ვიყოთ მეკიბობში შენი სანათ ესეო ძმა. ვაიმე არ გავგინდა იმას ყენა. არ დაგვცა. რაღაცას ისპენა რა. იყო. ტანიჩიკუ იყო ადამიანი. მაგრამ გასახალ იქით იყო ზაოდობა არ და ნუ შევიწყვიტა გულშვილო. ბოდიში მომითხოვე და რო დაიწყო სამამულო ომი. თქვენმა უთხრა ჩვენსას. კაპუტო. კაპუტო! თუ კაპუტო ახლა შენ შემომხედე შორიდან შენ მოგიტყავს ყველაფერს. უთარგმნე ბიჭო. რა ვიცი, რა მადენ ეგრე რაც ვიზედ ხე ვთქვი მე და რა ჰიტლერ კაპუტ. ია. ეს ის აგენტი და ნახე ვალარე. ვალარე. მე ახლა ამათ ცოტა რაღაცები მეყვიდა წავბადოთ ერთი ორი კაპიკი რა ვიცი ქვეყანა დაკეთდა ამათით და მე ცოტა შენ ახლა მე ნუ გოტელი ხო არ გახსნათ? გოტელი ძალიან მაგარი გოსტელი მე მილიარდები მაქვს გადახდილი ვიღაცის. სად გადახდე მილიარდები? მოდით შვილო, აგერ მაღაზიი ბესპლატნა არის ყველაფერი თუ რამე გინდათ შევილაგეთ ამ ბესპლატნა ყველა შესაძლებელი რაღაც ფულის მეტი რა. რა აქვს? ისტორია მაინც არ იცი ამ ამათ ამბავი დამართა სტალინმა. გერმანიაში ლარიანი თუ ტრიალობდი შენ მოდი ჩემ სატირლად რა იქნება? შენ მოდი ჩემ სატირლად. მოდით შვილო, ეს პეჩენიები მან ჩავლაგე გულ რაღაცე. და ხო, აი რაღაცები ის საქმე რა. ხარხნები აქ ჩემედან ყველას და ძალიან მაგარ რაღაცას მოგიყვებით შვილო. მოუტარგე შვილო ხო მაინც შეშაბართე. შვილო ის გუთენ ჰიტლერ კაპუტ. ია. შესული ხერძა მიგო, იმენ მშვიდად, წყნარად სიმონ. ტოპიკო, ყველაფერი არის საჩვენო, ყველაფერი არის საგაფიხად. ერთი ისქენი სიმონ, ჩემი დედა არ ვატირე, სიმონ ტოპია, სიმშვიდე და სიწყნარე. დიპლომატია, ტოპია, დიპლომატია, ტოპია. დიპლომატი დამრჩა. რა ფული უნდა მევიდოს, ბრატ? მაგ ფული ბანკის დირექტორმა წაიღო, სიმონ, და ურეკე და მოგვარდი დირექტორები ერთმანეთში. ყველაფერს მე ხო არ გირჩევ, ზემო ძმაკაცო, სიმონ. შენ ამას სერიოზულად ამბობ? დიახ, რა თქმა უნდა. ამასაც და იმასაც რომ სიმონ საწყობი დაიცალა ბრატ, ტოპტანჯი იმას არ მიიღებს, სიმონ რომ საწყობი არ გაკეთაო ბრატ. საწყობი ხო უნდა დასრილიყო. დაიცალა ბრატ. რა თქმა უნდა. ხო და საწყობი რომ დაიცალა, ტვირთი იქვე კი არ უნდა მიგეყარათ, მეორე საწყობში უნდა მიგეტანათ. მოიცა, ერთი წამით შენ. შენ აიყავი მეგობარო, საწყობი დაიცალა, თავს რომ იქანჩალებდი, შენ აიყავი მადანა. შენ ბიჭო ნორმალური თუ ხარ? დამშვიდე. შენ ამბობ. დრო იყო იმენა შენ ამბოზ უაროს. ესე ესე. მომაგება ჩემ. არა რა, თქვენ არ მოყოფოდით მოსავლელად დამიმართეთ. მაშ ეს არ არის კაცო. მე მიტყვი და მერე მიბრძანდი. კაი, ნუ ებრის, დალიე შაშო, თუ დალიე გადალიე. დავლე. ღმერთმა ნამდვილად რომელიც რომ ყოფილიყოს ყველას იმჩვენი სიყვარულს ასასრულ მიჩვენი. ტურისტული სტუმრობა და ადამიანის შვილობას ჩამოსლოქია. საქართველოს იმ ძეგლების დაფასების, იმ ადამიანის შვილობის, იმ ნახვის და შეყვარების დაფასების და ადამიანების ყოფილიყოს. ჩვენთვის მუდამ რომ სტუმარი ღვთისა და აუცილებლად მარაძამ სანამ პირში სული უდგია ყველა ქართველს ასე იქნება ჩემო ძამიკო. მოდი შვილო ეს გამამართე. დაინახე ახლა. ამ საღამოს ოთკას გასმევთ. ღვინოც გავცხებთ დილიდან. დილიდან. მე ვიკითხავთ გერმანიას შავი ოქროს კივრიდან. გავიგეთ, გავიგეთ. გუთენ ვარ. კარგად ხარ, კარგად ხარ, კარგად ხარ. აბა, ცოტა მერე შეგიყვან, შეგ დაგაც. ბაჭო, წასასვლელები არიან ჩვენი სტუმრები, აბა. უგო. კარგად იყავით, მიმიღეთ. აბა კარგად. რა ხოლმე? მე წავალ შენ ერთ ვარ. მე გზავ. შენ ესე აბა მინდა შენ ნუ მე ისე რომ ქერა ჩემი იქა გექნებათ უკეთესები ქესად გაქვთ, მაგრამ გამოარტვა კოლგა. კარგად იყავით, აბა მშვიდობად ავსტრიაში. ბაჭო, მიმიხედე მაგ ხალხს. კი უგო, კი, კი. ოხ, დედა, ლუიზა. კახეთი რა ფერთი იმაჭა ჩემ არახზე ესე. მოგზავე. აღარ დალიო, შენ ეგ უნდა შენ პროსტატას კიდე. გაჩუნდი, შეჭო. პროსტატა და ის გერმანულადაც მასეა. რა კი უნდა? პროსტატა და ის გერმანულადაც მასეა. ხალხო, ალო. მოდი ბაჭო, წამოდით ზემიკო. კი, შვილო ლუიზა ვარ, კი, დაბაიწე. მისტერ ბაჩო, მისტერ ბაჩო. მისტერ ბაჩო. მისტერ ბაჩო. მისტერ ბაჩო. Wer ist კაცხის სვეტი, მისტერ ბაჩო? შეძლო. მაგე იჩალიჩა სიმონ რა გინდა ტოპიკო ძმაკო რა იმპულსური ხარ შენ ჩემო. მე რა მინდა და შენ არ მაინც შე თხაე მიდი დაატიო. რა მე განიშ მე რა შუაში ვარ შენ ჩემო მე რა ვიცი თქო სიმონ. შენ სასამართლოში შევხვდებით. და შენ მეხი კეთილი. სად ვიყავი ბრატ? ამის გადმოვარტაო რა გიჟები არიან. აუ ძალიან გაასწო რა. ძალიან მაგარი იყო. მოკლედ, ბევრი სერია დაიდო რა და მივყვები და ხვალ ამაზე დღე გამოშვებით დაგიდებთ ამ სერიებს, თან კაი ხანია, არაფერი არ დაგვირეაქტებია და შევბეროთ. კაროჩე ბიჭების არხი გამოიწერეთ, ეს ვიდეო გადადით და დაულაიქეთ და ჩემი არხიც გამოიწერეთ, 40,000 გამომწერზე ავიდეთ ხალხო დროებით. საღოლო ბიჭებო, ძალიან მაგარი იყო მართლა. ესეთი კაი სერია ძალიან დიდი ხანია არ დადებულა. კარგად..